კუდიანი ქუდი. ქეთი პატარა გოგოა. ერთხელ ქეთიმ გზაში კნუტი იპოვა და სახლში მოიყვანა. კნუტი მალე ლამაზი კატა გახდა. ქეთიმ კატას კატო დაარქვა და ახლა ყველა ასე ეძახის: ქეთის კატა კატო. კატო ძალიან ცელქი კატაა. ძალიან ხშირად აცინებს ოჯახის წევრებს. ერთხელ ასეთი რამ მოხდა. ქეთის მამასთან უცხოეთიდან ერთი სტუმარი ჩამოვიდა. ძალიან მაღალი კაცი იყო და თავზე დიდი ქუდი ეხურა. ერთხელ მამა და სტუმარი სახლში გვიან დაბრუნდნენ. დედამ მაგიდის გაწყობა დაიწყო. ვახშამი უნდა ეჭამათ. სტუმარმა ქუდი სკამზე დადო და აბაზანაში შევიდა ხელების დასაბანად. უცებ ქეთიმ ოთახიდან ყვირილი დაიწყო. დედა, მამა, ნახეთ, ჩვენი სტუმრის ქუდი დადის. ქუდს კუდი აქვს. დედა და მამა სამზარეულოდან გამოიქცნენ და ოთახში შემოსულებმა სიცილი დაიწყეს. სტუმრის დიდი ქუდი კატა კატოს ეხურა თავზე. თვითონ კატა აღარ იყო, მაგრამ ქუდიდან კატოს გრძელი კუდი ჩანდა.